Ravalgiz çempiyonu bir arayan da Saint-Eres'e ortam zola gol oldu. Şakak sendrom Esmanetiz. İlis bir amşak ödraşı kamoviyan. Giyordu Kupemiya. Subdiriden de Roman Alaşıyan'ı son katıda. Birveli round. Karolin, sportsmeni bir aktı uğradı da da sonra şete başı Sincao'yı nefane sırat sori milyon bağırı Cer, Cim, Kide, Ori Raundi'ye Bir Ori Raundi, Kovran Paul'u kadar et Dida Kupemiya, Galia Didi Gamos Filavuz Kamu sportsmeniye idi Şerevul ortam zorla bir şey sonrat ile oldu. Sayırtaş orası turnir evde de Zalyan Beori Gamar Cobağı tam kutu. Somekhi sportsmeniz, Alaşiyaniz. Zalyan, Titu Ovan sportsmeni gafalt. Amati Hilva. Efendim, ispir ispir Zalyan sayın deriz. Kupemiya is coming forward. Checking his opponent while Alaşiyan is staying busy with his easy kicks and punches, but it's almost always good. Kupemiya tries to come close and then start walking. It's time now for Kupemiya to start working. He's making pressure but just single punches and kicks. Good middle kick by Kalashian. Good jab, nice. By Kupemiya. Second to go in the first round. Tasuda, Iroli Roundi. Sportsman evi, Robert Zetkova, Cercerov, Sincao, en ertmanet. Cercerov, Arcer, bir sportsman zupir atısı var. Harik Mateba, Tutsa, Argi kombinasyonu, Pirolli, Dağlı Vichy. Ამ რაუნდიანი ზოლები მიმდინარეობს აერთის წესებით. Თითო რაუნდი 2 წუთი. Very very strong kick to the body by Kupemiya. Ჩუდას გუნდა გადიაბარებს.
previous fight, Rupenia won fight with his middle kick KO. So now Kalajdzian has to be very careful because Rupenia is throwing very strong kicks as punches. Kupania is a rolling kick KO artist, you know? He got two KOs in Kolkata with a rolling kick. So it's also a very good weapon from Kupania. Zalian Kargi, Dana Hortiola, Zalian Magari, Dana Hortiola, Giga Kupania, Dartman, Zria Oshi. Რომელმაც მისაც მიაღწია პრინციპში კარგი სასიამოვნო სანახავი არის, როდესაც სპორტსმენები მაღალი დონის ტექნიკას უჩვენებენ და დემონსტრირებენ ორთაბრძოლისას. Ganakhda ortabrzolam pirlo nomrat mushaobs giga khopenia somakhis sportsmen kargad itsavs taws da tsdilobs sheinarchos distantsia ortabrzolash good inside low kick by khopenia again rolling kick landed to the back. Kalajdzian also tries to do it but just missing. Good middle kick by Kalajdzian. End of the second round. დასრულდა მეორე რაუნდი, ძალიან საინტერესო მეორე რაუნდი. ძალიან დაძაბული ორთაბრძოლა. და შემდეგი მესამე რაუნდი იქნება დაუნდობელი ორთაბრძოლა გამარჯვებისთვის. ძინა შეხვედრა, როგორც აღნიშნეთ, გამთავრდა გიგა ხუპენიას გამარჯვებით. ახლა კი მესამე რაუნდი გადაწყვეს, თუ ვინ იქნება ამ შემთხვევაში გამარჯვებული. ეს შეგახსენებთ, რომ მიმდინარეობს ტურნირი კოლხეთის თასზე, ქალაქ ზუგდიდში. ეს არის მეათე, რიგით მეათე ტურნირი, სადაც იღებენ მონაწილეობას სპორტსმენები საქართველოდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, თურქეთიდან და ირანიდან. დაიწყო გადამწყვეტი მესამე რაუნდი, ძალიან საინტერესო ორთაბრძოლა. აქ უკვე სპორტსმენები მთელ თავიანთ დარჩენილ ენერგიას ჩადებენ, მაქსიმალურად გააქტიურდებიან, რათა მოიპოვონ გამარჯვება. ხუპენია ახლო დისტანციიდან კომფორტულად გრძნობს თავს და ახლო დისტანციიდან უკეთ მუშაობს, ხოლო სომეხი სპორტსმენი ცდილობს, რომ დისტანცია შეინარჩუნოს, გაეცალოს. სწორედ ეს განაპირობებს გიგა ხუპენიას პირველ მომრად მუშაობას. ძალიან კარგი judges making a count. Can he continue fight? Yes, Kalajdzian is a strong guy, so he's not giving up. Again, again, second knockdown. What I am not about. Van Hichelen, knockout me.
ბაზო მაყურებლებო, ძალიან მაგარი, ძოლა ძალიან მაგარი, ნოკაუტი გიგა ხუპენია შესრულა. Yes, congratulations to Georgi Khupenia, another spectacular win. Great job. Arshedga revanshi somekhis sportmenis. Arshedga dapirebuli sisitvebit revanshi da zalien magari gamarjoba am shemtvashi nokautit gamarjoba moizvoa Giga Khupenia. Georgi Khupenia team David Giria. Many believes that soon he will be world champion. Unfortunately, rematch also was unlucky for